Как изживаш, Джобс? Тугатав да ситхвис мадани, да твалта датхра, тумзе скебит вегар дахдеби, лек согулидан, хорцат ром харгамонатани, ту напирот самудамот аргачахдеби. Ари мкулелоба, ари оми, ари ханзари, мици зврач ири, тхэши хопнам марат тулебат, маграм, арари супро узар мазари, როგორც პოეტის შტაგონებით დასნეულება. Დადის ქალაქში, ბევრის მგზავსი ჩემი სხეული და ხალხი ამბობს, ეს კაცია ლექსის მწერალი, მაგრამ ვინ იცის რა ცეცხშია გამოხვეული, ეს ჩემი ტვინი და საქცევი ტვინი ვერანი. Რამდენი თვალი უნდა მქონდეს, რომ ყველა ვნახო. Рамдени гули унда медгас, ром вигрдзно ყველა. Рамдени сахе ме титон унда гава партахо. Ром ერთი лекси дамрчес цминда როგორც пепела. Шемо махурებს сикдиливит ситква квяти да сисхли азри сули икцен имис монеба. Гавида гаме. Маскдеба карс гантиади, агар хар, каци, агарц чончхи, хар могонеба. Рамдени, лекси дайцера, имдени цели, чамо ецера чем схоребас, вит адамианс. Татуес, лекси унда ихос уканаскнели, машинес, зори, хуавебстис касат.